Genocidi ყველაზე დიდი დანაშაულია კაცობრიობის წინაშე. 21-ე საუკუნეში კიდევ ერთხელ დაისვა კითხვა. ახორციელებს თუ არა რუსეთი დღეს უკრაინაში გენოციდს? Johns Hopkins-ის უნივერსიტეტის საერთაშორისო ურთიერთობების ასოცირებული პროფესორი ევგენი ფინკელი მიიჩნევს, რომ უკრაინაში გენოციდი მიმდინარეობს. Ის ამბობს, რომ ბუჩასა და სხვა ადგილებში არსებობს მტკიცებულებები მკვლელობების შესახებ ადამიანთა უკრაინული იდენტობის საფუძველზე. Სიტყვა გენოციდი პირველად პოლონელმა ადვოკატმა რაფაელ ლემკინმა 1944 წელს თავის წიგნში „ღერძის წესი ოკუპირებულ ევროპაში“ ახსენა, ჰოლოკოსტის დროს ებრაელი ხალხის მიმართ ჩადენილი დანაშაულების საპასუხოდ. Genos ბერძნულად რასას ან ტომს ნიშნავს, სუფიქსი side მკვლელობას. Genocidi საერთაშორისო სამართლის მიხედვით დანაშაულად 1946 წელს გაეროს გენერალურმა ასამბლეამ აღიარა. Genocidis კონვენციის ხელმომწერია 149 სახელმწიფო. Anu ეს სახელმწიფოები აღიარებენ გენოციდს როგორც დანაშაულს, რომელიც აკრძალულია საერთაშორისო სამართლის მიხედვით. Genocidi ნიშნავს ქმედებას ეთნიკური, რასობრივი ან რელიგიური დისკრიმინაციის მიზნით ადამიანების მკვლელობას. Მძიმე სხეულის ან ფსიქიკური ზიანის მიყენებას მათი ფიზიკური განადგურების მიზნით, ბავშვების იძულებით გადაყვანას. Ისტორიულად ყველაზე ცნობილი გენოციდის საქმე ჰოლოკოსტია. ჰოლოკოსტი ბერძნული წარმოშობის სიტყვაა და ნიშნავს დასაწვავ შესაწირს. Დაახლოებით 6 მილიონი ევროპელი ებრაელი, 5 მილიონი სამხედრო ტყვე, ბოშები, იეჰოვას მოწმეები, ჰომოსექსუალები და სხვა ჯგუფები გახდნენ ნაცისტური გერმანიის ფაშისტური პოლიტიკის მსხვერპლნი. Ჰიტლერი მიიჩნევდა, რომ ეს პირები იყვნენ ეგრეთ წოდებული ქვე ადამიანები და არ იმსახურებდნენ სიცოცხლეს. Მეორე საქმე, რომელიც არანაკლებ მნიშვნელოვანი აღმოჩნდა გენოციდის დეფინიციის ჩამოყალიბებაში, ეს იყო 1994 წლის აღმოსავლეთ აფრიკის რესპუბლიკის რუანდის გენოციდი. ჰუტუს ეთნიკური უმრავლესობის წევრებმა რუანდაში მოკლეს 800,000-მდე ადამიანი, ტუცის ეთნიკური ჯგუფის წარმომადგენლები. Холодомори масობრივი შიმშილობაა, რომელმაც 1933 წლის პირველ ნახევარში უკრაინის მნიშვნელოვანი ტერიტორია მოიცვა და 2 მილიონ ადამიანზე მეტი შეიწირა. Შიმშილობა გამოწვეული იყო პოლიტიკით, რომელმაც კერძო მეურნეები იძულებით გააწევრიანა კოლექტიურ მეურნეობებში. Არსებობს მოსაზრება, რომ შიმშილობა დაგეგმილი იყო იოსებ სტალინის მიერ უკრაინული დამოუკიდებლობის მომხრე მოძრაობის აღმოსაფხვრელად და ნაციონალიზმის ჩასახშობად. Წლების შემდეგ საერთაშორისო საზოგადოების მხრიდან ჰოლოდომორი უკრაინელი ხალხის გენოციდად იქნა აღიარებული. Გენოციდი რჩება საფრთხედ და რეალობად 21-ე საუკუნეში, განაცხადა გაეროს წარმომადგენელმა მიშელ ბაჩელეტმა. Ის თხოვნით მიმართავს ქვეყნებს, რომ გაამახვილონ ყურადღება იმ გამაფრთხილებელ ნიშნებზე, რომლებიც ხშირად წინ უსწრებს საერთაშორისო სამართლის მძიმე დარღვევას.